დილომში დობის 19:86 წუთზე ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში რუბრიკით წარმატების ფორმულა, სადაც ყოველთვის ვსაუბრობთ ხოლმე ისეთ თემებზე, რომლებიც ორიენტირებულია პიროვნულ განვითარებაზე. როგორ განვავითაროთ საკუთარი თავი, რომ უფრო ესე ადვილად მივიდეთ წარმატებამდე. ჩვენ სხვადასხვა თემებზე ვსაუბრობთ ხოლმე და ამ შემთხვევაში ავარჩიეთ თემა თუ როგორ გავხდეთ ორატორი. რიტორიკული კითხვა დაისმება აუცილებლად პირდაპირ ეთერში. ეს არის თანდაყოლილი ნიჭი, რომელიც გაქვს უბრალოდ და ამას არ სჭირდება განვითარება, თუ შესაძლებელია მასზე ზრუნვა, გარკვეული მუშაობა, დიახ, და შემდეგ როგორც ასეთი გავხდეთ ესეთი ორატორი, როგორიც იყვნენ პრინციპში არ შევადარებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ესეთი ცნობილი სახელი ვიცით, რომელიც შემორჩა ისტორიას, ციცერონი მაგალითად, დემოსთენე, ილია ჭავჭავაძე, რომელიც საოცარი ორატორი იყო, აკაკი წერეთელიც ასევე ამბობენ, რომ ორატორული ნიჭიც გამოირჩეოდა და მოკლედ ბევრი საინტერესო თემა, რომელზეც ვაპირებთ საუბარს ჩვენ სტუმართან ერთად, რომელსაც რამდენიმე წამში წარმოგიდგენთ. ჩვენი დილა პიკის საათით იწყება. წარმატების ფორმულა. წარმატების ფორმულა. ლანაბლიაძის საავტორო რუბრიკა. ხმის ტემპი. საუბრის მანერა. ტემპი. როგორ ვისაუბროთ საინტერესოდ და როგორ გავხდეთ ორატორები. რუბრიკაში წარმატების ფორმულა. ლაპარაკის ტექნიკასა და ორატორის ხელოვნებაზე დავით ჩომახაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მაშასე რუბრიკაში წარმატების ფორმულა დღეს ორატორულ ხელოვნებაზე ვსაუბრობთ ბატონ დავით ჩომახაშვილთან ერთად, რომელიც ორატორული ხელოვნების აკადემიის დირექტორი გახლავთ. თუ გაგიჩნდებათ სურვილი, თქვენ შეგიძლიათ ჩაგვეთოთ საუბარში 240-91-92 ან 240-92-92. ხშირ შემთხვევაში გვაქვს ხოლმე ხო ესეთ ფაქტებთან, გიორგი, როდესაც ვიცით, რომ ადამიანი საოცრად განათლებულია, ვიცით, რომ საოცრად ნაკითხია, მაგრამ როგორც კი საზოგადოების წინაშე გამოჩნდება, ის ვერ ამჟღავნებს ამ თავის განათლებას. ნამდვილად, მას არ შეუძლია რომ წარმოაჩინოს ის, რაც რეალურად ნამდვილად იცის. შესაბამისად, ეს კიდევ ცალკე ხელოვნება, ცალკე პრაქტიკა. მაგრამ არის კატეგორია ადამიანების, ვინც ისე წარმოაჩინოს თავს, თითქოს ძალიან ბევრი იცის თავისი ორატორული ნიჭის მეშვეობით. კი ბატონო. ხშირად პოლიტიკოსები ძალიან დიდხანს მუშაობენ ხოლმე ამ გამოსვლებზე, მაპატიოს ჩვენ ამ სპეციალურ სპიჩში, უფრო ისე ჟღერს მოკლედ და კონკრეტულად. მახსენდება მარტინ ლუთერ კინგის გამოსვლა, საოცარი გამოსვლა, ძალიან მაგარი გამოსვლა. მას თავისი ტექნიკა ჰქონდა, ამის შესახებ ბატონ დავითთან ერთად ვისაუბრებ. ხო, ეს იყო დარწმუნება, მას შეეძლო თავისი ზუსტად იმ ინტონაციაზე მეც არ საუბრობდა, რომელიც კონკრეტულ გამოსვლას ჭირდებოდა, კონკრეტულ ტექსტს ჭირდებოდა. ანუ ეს ალბათ არის თანდაყოლილი ნიჭი, მაგრამ კიდე მეორე ამას როგორ დავარცხნი და როგორ და კი ბატონო, ჩვენ ბატონ დავითთან ვიწყებთ თემაზე საუბარს, ორატორული ხელოვნება, არცეულს აკადემია, სადაც ბავშვები იხვეწებიან, ესე იგი დაწყებითი ასაკები ასაკიდანვე, რომ შემდეგ უკვე უფრო მარტივი იყოს მათგან და დიდებიც, ხო? რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, ბატონ დავით, დავიწყოთ ორატორულ ხელოვნებაზე საუბარს. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა, რომ დაგაინტერესათ ისეთმა თემამ, რომელსაც ორატორული ხელოვნება ჰქვია. მოდით იმ საკამათო თემით დავიწყოთ საუბარი, რომელზეც დღემდე ესეთი სხვადასხვა აზრია. ეს არის ნიჭი, რომელიც ადამიანს ან აქვს, ან არ აქვს, თუ შეგვიძლია ნებისმიერ ადამიანს დიდი წვალების, დიდი შრომის ფასად მივიღოთ ის შედეგი, რომ საზოგადოების წინაშე რომ წარმოვჩინდებით, ჩვენი შესაძლებლობები გამოვავლინოთ. მანამ აქ თემაზე ვისაუბრეთ, მოდით ჯერ ვთქვათ, რა არის ორატორული ხელოვნება. კი ბატონო. ზოგადად, რა არის ორატორი? ორატორი თვითონ სიტყვა არის ლათინური და ნიშნავს საჯაროდ გამოსვლას. დიახ. ხო. აქედან გამომდინარე, სხვადასხვა დროს ჩვენ ვიცით, რომ ორატორულ ხელოვნებას, რიტორიკას, მჭევრმეტყველებას ძალიან დიდი ისტორია აქვს. აქედან გამომდინარე, სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირად განმარტავდნენ ორატორულ ხელოვნებას, რიტორიკას. ჩვენმა ორატორული ხელოვნების აკადემიურმა საბჭომ ასე განმარტა. ორატორული ხელოვნება, ეს არის გონება, გული და სიტყვა. ანუ გონივრული აზრის გულით ნათქვამი. აჰა, გასაგები. შემდეგ რაც შეეხება თქვენს კითხვას, იმ სადაო კითხვას, ორატორებად იბადებიან თუ ყალიბდებიან, მართლაც სადაოა და სხვადასხვა აზრი არსებობს ამასთან დაკავშირებით და ჩვენმა პრაქტიკულმა გამოცდილებამ გვიჩვენა, რომ
რა საკვირველია ორატორებად იბადებიან და რა თქმა უნდა შემდეგ მათ ჭირდება ჩამოყალიბება, რადგან ზოგ შემთხვევაში ასე ხდება, რომ შეიძლება პიროვნებას ადამიანს ჰქონდეს ეს ნიჭი, მაგრამ მას ჭირდება მისი რეალიზაცია, ანუ გამოაშკარავება, ღიაობა ამ ნიჭისა. რა საკვირველია ნიჭი ზოგადად ის არ არის დაფარული, ზოგ შემთხვევაში კი არა და ხშირ შემთხვევაში ნიჭი ყოველთვის ვლინდება, მაგრამ ამას ჭირდება პროცირებაც, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ამის ბრწყინვალე მაგალითია თქვენ ახსენეთ დემოსთენე, ცნობილი ბერძენი ასეთ მეცნიერი ფილოსოფოსი, რომელსაც პრობლემები ჰქონდა, როგორც მეტყველების თვალსაზრისით, ისე მაგალითად ჰქონდა უნებლი მოძრაობა, ტიკები ასე ვთქვათ, ხრის, და ეს ყველაფერი მან დაალაგა. როგორ დაალაგა ეს ყველაფერი, მოდით ვთქვათ, მას უამრავი საშუალო, კი, მან მოძებნა ეს. უპირველეს ყოვლისა ის არის აღსანიშნავი, რომ მან დაკარგა ქონება ბავშვობაში და მისმა მეურვეებმა გადაწყვიტეს, რომ ეს ქონება დაესაკუთრებინათ თვითონ. და ამ საშუალება არ ქონდა ამ ახალგაზრდას დემოსთენეს ყმაწვილობაში, რომ დაეცვა საკუთარი თავი და გადაწყვიტა, რადაც არ უნდა დაშდომოდა, თვითონ გამოსულიყო და ყოფილიყო ადვოკატი, საკუთარი ვექილი და ქართულად მეოხი, ძველ ქართულად საკუთარი მეოხი, საკუთარი თავისა. დიახ, მოგეხსენებათ, ვექილი ეს არის არაბული სიტყვა, ლათინური სიტყვა ადვოკატი და ქართული. მეც ვაკეთებდი ამის ქვეს, ვექილიც არ არის ბოლომდე. არა, რა თქმა უნდა, და სუფთა ქართული, ძველი ქართული, ეს არის მეოხი და მეოხი რას ნიშნავს, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რამდენად ღრმა და მნიშვნელოვანია. და მას ჰქონდა მოტივი, ანუ იგულისხმება, რომ მას ჰქონდა мотиваცია და ამ мотиваციის, მისი мотиваციის, ღრმა мотиваციის და დიდი мотиваციის საშუალებით მან მოახერხა ის რომ მოტყველება გამოასწორა, ის დადიოდა ზღვის პირზე, ხმა არ ჰქონდა და გამოქვაბულში ჩაიკედა, გამოქვაბულში ჩაიკედა, ის მამაღლა პირო და ზღვის ნაპირებზე ტალღებთან ერთად ხმა, რომ მას გაეგო თავის საკუთარი ხმა, შემდეგ კენჭები ჩაილაგა, რომ მისი ბგერები სწორი და კაფეო ყოფილიყო, რაც მნიშვნელოვანია. შემდეგ გააკეთა ის, რომ მას ეს კონუ ესე უნებლიე მოძრაობასთან დაკავშირებით შუბის ჩამოკიდა და შუბის წვერით ქვემოთ იყო და ახლოს ჰქონდა მხარი, როგორც კი ის მხარს აწევდა, ის შუბი, რა თქმა უნდა, ესობოდა და ჩასისხლიანებული, თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩასისხლიანებული ჰქონდა, მაგრამ მხარი, მაგრამ მან ეს გამოასწორა და მოახერხა და შემდეგ მოხდა ის, რომ დაიბრუნა ის ქონებაც და მოხდა ის, რომ ის არის დღეს დემოსთენე. და იმიტომ რომ მას ჰქონდა მიზანი. მას ჰქონდა მიზანი, მას ჰქონდა მოტივი და ამასთან ერთად, აი წეგან ჩვენ ვთქვით, რომ და იბადებოდნენ თუ ყალიბდებოდნენ, უნდა იბადებოდნენ და შემდეგ ყალიბდებოდნენ. აი როცა ჩვენთან აკადემიაში მოდიან ადამიანები ნებისმიერი ასაკის, ჩვენთან შეუზღუდავი ასაკი 59 წლის სტუდენტი ყავდა შარშან. წინა სასწავლო წელს. მათ აქვთ მოტივი, мотиваცია, იმიტომ რომ მან გადაწყვიტა რაღაც ეტაპზე უნდა შეცვალოს თავისი ცხოვრების სტილი, ან რაღაც სხვა მიმართულება აიღოს და მას ჭირდება უკვე. ჭირდება სწორი მეტყველება, ჭირდება რბილი ლს გამოსწორება, ჭირდება სხვა რაღაც, ის რაც უშლის დარწმუნების თეორია ის უშლის მას ხელს ადამიანებთან ურთიერთობაში, საჯარო და ღიად გამოსვლის დროს. და რასაკურველია, დამარწმუნებელი სიტყვა ეს ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი. რამდენად ისწავლება აგრეთვე სხეულის ენა? სხეულის ენა ეს თანდევია ორატორულ ხელოვნების, იმიტომ რომ სხეულის ერთმანეთის გარეშე მეტყველება და სხეულის ენა ერთმანეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ა მნიშვნელოვანია ეს ერთად, ეს ერთად არის ყველაფერი. რას მოიცავს თქვა ფსიქოლოგია, მეტყველება? ისწავლება ჩვენთან მეტყველება, ფსიქოლოგია და ორატორული ხელოვნება, როგორც თეორია, ისე პრაქტიკა. პრაქტიკაში თეორია მოგეხსენებათ, ის ჩვენი კლასიკური ნიმუშები ორატორული ხელოვნების, ქართული, და შემდეგ პრაქტიკაში გულისხმება ყველა ის ჟესტიკულაცია, ანუ სხეულის ენა, მეტყველება, მიმიკა, მოძრაობა,
ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ პირველი შთაბეჭდილება გამომსვლელის ხდება იმ მოძრაობის დროს, რა წუთიდან მან დაიწყო მოძრაობა გამოსვლის, ანუ ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე იმ მანძილს. მოდით გავიგოთ, რას განიცდიან ადამიანები, როდესაც წარსდგებიან ხოლმე საჯაროდ, საზოგადოების წინაშე, რა პრობლემებს აწყდებიან. ჩვენი არჩეულებრივი კორესპონდენტი მარიამ ჩოჩია გავიდა ქალაქში და ესე ჩვეულებრივად ჩვენს თანამოქალაქეებს კითხა საზოგადოების წინაშე, როდესაც თუნდაც სიტყვით გამოდიან, თუნდაც აქვთ გარკვეული პრეზენტაცია, რას გრძნობენ ისინი, ნერვიულობენ თუ არა და რა უშლით მათ ყველაზე მეტად ხელს. მოვისმინოთ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. ნურთული რა თქმა უნდა ყოფილა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამაზე ფიქრობ, როცა რაღაცაზე საუბრობ და თუ პარაფერზე არ ფიქრობ, როცა საუბრობ, მაშინ პრობლემაა, ხო? ძალიან ბევრი იდეა მოგდის და მაგდო პირები. ანუ რთულია ძალიან. არა, გაჩუმებით არა, ანუ სიტყვაზე ხა რა გავედი ჩვეულებრივად, იცი რომ შვენი ვრად იცი, იმიტომ რომ ზუსტად ნახევარი საათის წინ დატესტე და გადიხარ და არასდროს არ გამოსულ, არც პრეზენტაცია არ გამიკეთებია, იმიტომ რომ არ ვიცი, ალბათ შიში მაქვს თუ რაღაც. კომპლექსი მაქვს არის ალბათ, სავარაუდოდ. აუტორი წინაშე ბევრჯერ ქონია როგორც ხართ ეს ამ პრეზენტაციის ახი ძირითადა წარდგენები. თავიდან ნერვიულობდი, მიჭირდა იმის გათვისხმებიერება, რომ რაღაც 120 თუ 130 ადამიანს უნდა დავარწმუნო რაღაც ისეთი. გადავლახე ძალიან თავისუფლად, მაგის მერე ძირითადად სამსახურებში მიწევდა ხოლმე პრეზენტაცია ან ჩემი თავის წარდგენა. ერთ რჩევას შემიძლია მოხსეთ, რომ ადამიანს უნდა უყუროთ მუდმივად თვალებში, უნდა იცოთ რომ მაქსიმალურად ყველა ადამიანს შეხედოთ, ყველა ადამიანთან მიიტანო თქვენი ინფორმაცია. არა, რთული ხა, როცა იცი რაც უნდა ელაპარაკო, ალბათ არის რთული. არ გამრთულებია. აუდიტორიის წინაშე არ გამოვსულ არ გარდა საუნივერსიტეტო ლექციების პერიოდში შეიძლება რაღაც პრეზენტაცია ან პრესკონფერენცია გაგვემართა და მაგ დროს და რაც უნდა დარწმუნებული ყოფილიყავი, შემთხვევაში ალბათ შინაგანი ემოციის ბრალია მაინც გააჩნია ზოგს აქ ზოგს არა, ყოველთვის ისევ ნერვიულობდი რომ აბსოლუტურად ყველაფერი მავიწყდებოდა. ეხა უკვე შევეჩერთი 2 წელია. ალბათ თავის გამომიმუშავდა რა, თავიდან მიშოვლი არ ვიყავი და ეხა უკვე იმდანაც რეჟიმია ესე ვთქვათ რა, გიწევს მაინც თქვის ყოველ კვირას აკეთო. სტუდენტი ვარ და სიტყვით გამოსვლის შეიძლება მიწოს პრეზენტაციების ახეთ არცა პატარა აუდიტორია, შენ მასკაციანი აუდიტორიები გვაქვს ხოლმე. პირველი რამოდენიმე ეს პრეზენტაცია იყო ძალიან ისეთი ნერვიულობდი, თუმცა ანუ ახლა ვიყედებ ხიკებს როგორც არის კითხვა აუდიტორიასთან, იმიტომ რომ ჩართულები იყვნენ. ვუყურებ აბსოლუტურად ყველას, ანუ ერთ წერილში არ ვუყურები რომ ყველას ქონდეს რომ თითქოს ბასე საუბრები. ვთქვით მე თვითონ უფრო კლასიკურად. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ბატონ დავით პირდაპირ მინდა გითხოთ, რა ვუქნათ იმ ღელოს, როდესაც ჩვენ საზოგადოების წინაშე წარსდგებით ხოლმე და თუ არ გაქვს დიდი გამოცდილება, აუცილებლად ყველა შემთხვევაში გაქვს ეს ღელვის მომენტი, რომელიც გიშლის შემდეგ ხელს. კი ბატონო, მაგ პასუხის გაცემამდე მინდა ერთი ასეთი რიტეც ხშირად მოგმართავენ ხოლმე ჩვენ, რომ ასე გვეუბნებიან, იცით, მე ჩემაშვილმა ან თავად მე სურს ვიცოდე როგორ მართო აუდიტორია. დიახ, მე ყოველთვის ცალსახა პასუხი გვაქვს ჩვენ, რომ იცით, მოდით ჯერ ისწავლეთ საკუთარი თავის მართვა და შემდეგ თავად აუდიტორიამ, ანუ მაყურებელმა, ანუ მსმენელმა იცის გამოკვეთ თუ არა. აი ახლა როგორ მართოთ საკუთარი თავი და მივალ იმ თქვენ კითხვამდეც, რა თქმა უნდა. როგორ მართოთ საკუთარი თავი? საკუთარი მართვა, თავის მართვა არ არის ადვილი, რთულია. რამოდენიმე ხერხები არსებობს. უპირველეს ყოვლისა, ადამიანმა ჯერ უნდა იცოდეს რა უნდა და რისთვის უნდა და რატომ უნდა. აი ამის შემდეგ უნდა გადაწყვიტოს, რომ მოძებნოს სხვადასხვა ხერხი იმისთვის, რომ აი ამ კითხვებს პასუხი გასცეს. რას ნიშნავს ეს? მან უნდა დაალაგოს და შეისწავლოს საკუთარი თავი, რამდენად ღელავს აუდიტორის წინაშე, რამდენად სწორ და სუფთა ბგერებს გამოსცემს, ანუ სუფთა და სწორად საუბრობს და მეტყველებს, რამდენად სწორი მოძრაობა აქვს, ჟესტიკულაციას გულისხმობ, მიმიკა, ხმა, დიქცია, რაც შეეხება აუდიტორიასთან ურთიერთობას, თვალებში ყურება, რასაკურველეს უმნიშვნელოვანესია. აქვე ჩაგეკითხებით ერთ თემას განაგრძეთ შემდეგ. საუბრის ტემპი, რომელი უფრო მომგებიანია ხოლმე? ისეთ რა, სხვადასხვა, კი ბატონო, სხვადასხვა დროს. ახლა გააჩნია რა პროფესიის ხარ და რა სამსახურებ და აი იმ კონკრეტულ
დროს რა გჭირდება, რისთვის და რისთვის ამბობს სიტყვას. ხშირ შემთხვევაში არის რომ მიზანშეწონილია სწრაფად საუბარი, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხო, გარკვევით რასაკვირველად, თუმცა არ ნიშნავს იმას, რომ ბგერები ჩაკლაპო და არასწორი მახვილი, აი განსაკუთრებით მახვილებთან დაკავშირებით ახლა უდიდესი პრობლემაა. დიდი პრობლემაა და როგორ გამოვასწოროთ? ესეც ალბათ უნდა დავსვათ ეს კითხვაც, როგორ გამოვასწოროთ ჩვეულებრივად და უბრალოდ. მახვილები აი მაგალითისთვის მოვიყვან. დღეს ჩვენ სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ. კი ბატონო. ხო? არადა საერთოდ ყოველთვის თავში ამახვილი. არადა პირველ მარცვალზეა სიტყვაში ყოველთვის მახვილი. დღეს ჩვენ სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ და ასე. ყველგან თავში მახვილი. რა თქმა უნდა. და ასე შემდეგ. ნუ ეს მოგეხსენებათ ენასთან დაკავშირებით ცოცხალი მექანიზმია და ყოველთვის რაღაცები იცვლება იქ ჩვენ. მაგრამ ის აგზელება არასდროს შეიცვლება. არა, რა თქმა უნდა, ეს არის თავს მოხვეული. ქართველე მოგვახვიეს თავს. ამიტომ ამ დროს ძირითადი მნიშვნელობა ეკარგება სიტყვას, ფასი ეკარგება, აზრი ეკარგება და ასე შემდეგ. ამიტომ ეს მნიშვნელოვანია, რომ საკუთარი თავის შეცნობის დროს ყველაფერი დავალაგოთ, ვისწავლოთ. ბატონ დავით, მე გავაკეთე კიდევ ერთი პატარა გამოკითხვა ამჯერად სოციალურ ქსელში, იმიტომ რომ ეს ალბათ ყველა იმ ადამიანს გამოადგება, ვისაც უწევს ესე საჯაროდ გამოსვლა, თუნდაც სიტყვის თქვა, არ ვიცი, არ აქვს მნიშვნელობა, რას აქცევენ მაყურებლები ყველაზე დიდ ყურადღებას. ეს არის თქვათ მიმიკები, ეს არის ხელის მოძრაობა, ზოგადად მოძრაობა, ეს არის მეტყველება, რა იქცევს მათ ყურადღებას ყველაზე მეტად? უპირველეს ყოვლისა მეტყველებით იწყება. ხო, აი ნახოთ რას ფიქრობენ ჩვენი სოციალურ ქსელის მეგობრები. მაგალითად, პირველს წავიკითხავ, თამთა ჟღენტი გვწერს ასეთ რაცას, მეტყველება, ვიზუალი, ჟესტიკულაცია, შინაარსი, ბუნებრივია და გამართული წინადადებებიო. თელარა გელანტი აქვს წერს, მომწონს, როდესაც ვაკვირდები ჟესტიკულაციას, ნუ შინაარსი თავის თავადო. გარდა ამისა, ნინ ოთო აქვს წერს, ძალიან არ მომწონს სულ ფურცელში რომ იყურებიან და ტექსტს რომ ვერიზეპირებენო. გვანცა იობიძე აქვს წერს, გამართული მეტყველება, ზომიერად გამოყენებული ჟესტიკულაცია, დადებითი ემოციის მუხტი და იუმორი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანიაო. და აქვს წერს ამალია ოგანჯანიანი, რომლის კომენტარიც ძალიან მომეწონა. რა თქმა უნდა, იცოდე შენი თემა და სფერო და შემდეგ მსმენელს აუცილებლად მარტივად გააცნობ ამ ყველაფერს, მაგრამ უმნიშვნელოვანესი ქარიზმა, რომელიც გამომსვლელს ან აქვს, ან არ აქვსო. გამახვილა მან ყურადღება და კიდევ ძალიან ბევრი კომენტარია და მე უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მათგანს, ვინც დაგვიწერა კომენტარი და ხმის ტემბრზეც ასევე არაერთმა გამახვილა ყურადღება. ვიდრე თქვენთან კიდევ ერთ კითხვით გადმოვიდოდე, მსმენელი გველოდება ხაზე და უბრალოდ მინდა გთხოვოთ, რომ მოკლედ გითხრათ, ცოტა დრო დაგვრჩა. დილა მშვიდობისა. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. აი ბატონო, მაინტერესებს ერთი ჰიპნოზი, მოქმედება მასებზე და მეორე კიდე თვითონ ინტერნეტის გავლენა უკვე თვითონ ორატორზე, როდესაც აი მაგალითად გამარტივებული სიტყვებით მეტყველებენ ინტერნეტში და მე ეს გადმოვავთ საუბრებისას და კიდე სიტყვათა მარაგი, აი მაგალითად ყოველთვის ამბობენ ბოლოპარიეს დამგვრი და ყველაფერზე სიტყვა მაგარია, მაგარია და დავაფიქსირე, დავაფიქსირე. აი ეს ორი სიტყვა, როდესაც შეიძლება მათმაგრად უამრავი სინონიმი გამოვიხენოთ. კი ბატონო, მადლობა თქვენს არისთვის. ბატონ დავით. კიდევ ერთი მსმენელი გვაქვს. ეს აი როდესაც ლაპარაკობენ და აყოლებენ ასე შორის დებს, შეიძლება ამის გამოსწორება და სად და როგორ? ბავშვი ამ ჩემი შვილი შვილი და მინდა რომ გამოვასწოროდა. კი ბატონო. შეგობს ამის საშუალება. ბატონ დავით. კი ბატონო. მარტო ბავშვი კი არა, დიდებსაც. რა თქმა უნდა, ეს ბავშვის პრობლემა. სათანადო ხშირად ყოფილა, რომ სათანადო სიტყვას ვერ მოშები, აი მაგალითად მეც. ხო, აი ვერ პოულობ და ამ დროს აფსეთ რაღაცა. ალტერნატივა როდესაც არის კონკრეტული სიტყვის, ხო, რამდენიმე სინონიმი. შესაბამისად ამის დადების დროს გვემართება ხოლმე რომ რომელი მათგანი ვთქვათ ჩავანაცვლოთ. ზოგმაითის ის არაქვია, სანამ მოიფიქრებს ისე თქმა უნდა, ის არაქვია. პაუზის მაგივრად, ამიტომ არის ეს უნიკალური საშუალება, პაუზა. პაუზა ეს არის არაჩვეულებრივი რა. ჯობს საერთოდ ხმარო მოგიყვეთ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, უკეთესია იყოს პაუზა. ვიდრე აი ეს ხო დიახ. იცით რა შეასაქმე? სწავლება ყველაფრის შეიძლება. ანუ გამოსწორება ყველაფრის შეიძლება, თუ მაგალითად არ აქვს დაბადებიდან დეფექტი, ან გრძელიანა, ან მოკლენა, ეს პროფესიული ენით თქვა. დანარჩენი რბილი და ასე შემდეგ ყველაფრის გამოსწორება შეიძლება, რა თქმა უნდა. იცით, მოდიან და ამბობენ ჩვენთან, მაგალითად ჩემშულსო, აი როგორც ჩვენმა შემოსწორეს არის მსმენელმა ბრძანა, ჩემშვილი კარგად არ მეტყველებსო. ზოგადად მეტყველებაშიც, რა თქმა უნდა, მთლად მეტყველებაში არ არის პრობლემა. როგორც აზროვნებს ადამიანი, ისევე მეტყველებს. დიახ. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მეტყველება ხომ აზროვნებს, აი მაგალითად ჩვენმა დიდმა ილიამ სულ
ნათმა ელიამ თავის ერთ-ერთ პუბლიცისტურ წერილში აღნიშნა, რომ მეტყველებას ისეთივე ვარჯიში სჭირდება, როგორც ყველაფერ სხვას. მეტყველების წყარო აზრია, აზრის წყარო კი გონებითი ცხოვრება. კი ბატონო. ამიტომ ყველაფრის სწავლა შეიძლება თავად მეტყველებისაც. თავარია სურვილი, მიზანი. და აზრი, რაც თავად კიდევ ერთი უნიშნელოვანესია, აზრი. და რას საკუთრებელია ცოდნა. უნდა იცოდე, უნდა გჯეროდეს, უნდა გწამდეს და უნდა იყო დარწმუნებული, რასაც ლაპარაკო და რაზეც ლაპარაკო. სვენელები გველოდებიან კიდევ დილამშვიდობისა. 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 მე პატრიციემ უსტომასთან მას შეკითხვა, ჯერ ერთი რამდენი წლიანია ეს აკადემია, რომელსაც ბრძანებს და სიტყვა მწერმეტყველება მიეკუთვნება თუ არა ორატორულ ხელოვნებას და კიდევ მაინტერესებს, აი ესეთი ორატორი, რომელიც არსებობს დღეს და შესანიშნავი ორატორული ნიჭით, მაგრამ გაწოდებს სიცრუეს, ის რომელ კატეგორიას მიეკუთვნება? ეს არის პროფესიონალი გონი, რომელიც აი ქარიზმასთან არის თანხვედრაში, შეერ შემთხვევაში აი პოლიტიკოსებთან ვაიგივებ ხოლმე, მე არიან რამდენიმე პოლიტიკოსი, რომელსაც შეუძლია, რომ აბსოლუტური სისულელე შეიძლება იმდენად დამაჯერებლად მოგვაწოდოს, რომ ჩვენ იმ პერიოდის მანძილზე და არამხოლოდ იმ პერიოდის მანძილზე გჯეროდეს, რომ ეს არის ხშირად მქონია, მე არ ვიცი თქვენ ქონია თუ არა ასეთი შემთხვევა, ვუსმენ ძალიან საინტერესო საუბრობს და რო დასრულდება საუბარი, ვერ ვიგებ რისი თქმა უნდა. მე და რაზე ისაუბრებ? საერთოდ არაფერზე. ადამიანმა ისაუბრა დამაჯერებლად, ნუ არ დავასახელებ ახლა, მაგრამ ყავს ასეთი პოლიტიკოსები. რა შეესაბამება, რასაკვირველია, დამარწმუნებელი სიტყვა ეს მნიშვნელოვანი ორატორისთვის, დამახასიათებელი ასევე მჭევრმეტყველება. მჭევრმეტყველება, ეს არის ქართული სიტყვა. ენა მჭევრი. ადამიანს, რომელსაც ენა უჭრის, ასეთი გაგვიგია ხო, ასეთი ნათქვამი ჩვენი მამების, თაობის და კიდევ უფრო იქით. ქართული სიტყვა. ამდენად ენა მჭევრობა ხატოვან სიტყვას ნიშნავს. რაც შეეხება ქარიზმას, ქარიზმა კიდევ თვისებებია ადამიანის. გააჩნია ვინ როგორ გამოიყენებს ამ თვისებებს. ყველა ადამიანი არის ინდივიდი, ყველა ადამიანს აქვს თავისი ინდივიდუალური თვისებები. რასაკვირველია, აი ამ რაღაცის სწავლა არ შეიძლება, მაგრამ რაღაცის სწავლა შეიძლება ამ თვალსაზრისით. ჩვენთან ასაკი შეუზღუდავია, როგორც მოგახსენეთ. და პერიოდი რა პერიოდს მოიცავს სწავლის პერიოდი? პერიოდთან დაკავშირებით ნებისმიერი, ისიც მის სურვილზეა, იმიტომ რომ სამწუხაროდ იმის ფუფუნება არ არის, რომ ორატორული ხელოვნება, როგორც ხელოვნება, მიუხედავად იმისა, რომ დიდ წლებს ითვლის, მაინც ჩვენს დროში აი ასეთ ხელოვნებას მაინდამაინც არ აღიქვამენ. თუმცა თითოეული ორი ადამიანის ურთიერთობაც და დამოკიდებულებაც ერთმანეთთან, ეს უკვე ხელოვნება. ეს უკვე ორატორული ხელოვნება, ეს უკვე მჭევრმეტყველება. კი ბატონო. მოკლედ ძალიან ისეთი საინტერესო და ფრთხილი თემა, რომელსაც ბოლომდე ალბათ ვერას დავამოწურავთ. მე ერთადერთი გული მწყდება იმაზე, რომ ქართველი ორატორები ძალიან ბევრი ყავს და შეგვეძლო საუბარი, თუნდაც ილია ჭავჭავაძე ვახსენეთ და ბევრი შეგვეძლო ამ მიმართულებით მასზე საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხატოთ თქვენ სტუმრობისთვის და მივდივარ ისევ და ისევ იმ დასკვნამდე, რომ ყველა რუბრიკის წარმატების ფორმულის დასრულების შემდეგ მივდივარ იმ დასკვნამდე, რომ თავარია მონდომება და მიზანი. იმიტომ რა თემაზეც კი ვისაუბრეთ, ყველა თემაზე გქონდა პასუხი ეს, რომ მიზანი დავისახოთ კონკრეტულად, ვიცოდეთ რა გვინდა და მუშაობით აუცილებლად ვაღწევთ ყველა. ადამიანი უნდა მიხვდეს ალბათ, რომ ეს ჭირდება. ჭირდება, ანუ დაძალებით, სანამ თვითონ არ გაიაზრებს, რომ ეს მას ჭირდება იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიოს, მანამდე არ ამგონია, რომ სხვისი დაჟინებით რაც არ უნდა უთხოთ, თვითონ თუ ართულის ასე რომ ჭირდება, შეიძლება გააკეთოს, მაგრამ ვერ გააკეთებს იმ მონდომებით და იმ ენთუზიაზმით, როგორც სანამ თვითონ არ მიხვდება, რომ ეს მას ჭირდება რაღაც. თუმცა ახალგაზრდებში, სკოლის მოსწავლეებში ხდება ასე, რომ მშობელი ასე ვთქვათ აიძულებს, მაგრამ იმის შემდეგ რაც ის გაერკვევა თუ რა რისკის არის საჭირო, მე უკვე იქიდან აღარ მიდის. კი ბატონო, ასე რომ ისევ და ისევ შევიცნოთ ჩვენი თავები. კარგად რომ გვეცოდინება ჩვენი თავი, შემდეგ გვეცოდინება როგორ უნდა წარსდგეთ საზოგადოების წინაშე, რა მინუსი გვაქვს, რა პლუსი და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, ბატონ დავით ჩომახაშვილს მასპინძლობდით, ორატორული ხელოვნების აკადემიის დირექტორი. მადლობა ჩვენ სპინელს, რომლებიც გვისმენდნენ ამ პერიოდში. დირექტორი და დამფუძნებელი არ თქვა, მაგრამ მაინც. დიახ, რა თქმა უნდა. დღეს 14 აპრილია, დედაენის დღე და კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ ამ დღეს. გემჩნდობებით, წარმატებას გისურვებთ. წარმატებები. კარგით.